მეგობრებო, Roblox-ში ხდება ძალიან უცნაური რაღაცა. მოკლედ, ეხლა აი დღეს მგონი როგორც ვიცი, Roblox-მა წაშალა ყველა კლასიკური სახე და შეცვალა ის ესა ანიმაციურ სახეებზე, რომელიც მოძრაობს. ანუ მეგობრებო, ისეთი სახეები, რომელიც ჩვენ გვქონდა ადრე, ჩვეულებრივი, რომელიც არ მოძრაობდა, ჩანაცვლა რომ ანიმაციურ სახეები. შეხედეთ, ჩემ სახეს რა მოუვიდა. მე სულ სხვანაირი სახე მქონდა მეგობრებო, ნუ თქვენ ხომ გახსოვთ, რამდენი ხანია ამ სახეს ვიყენებ უკვე ზაფხულიდანაა, როგორც მახსოვს. და ისა მეგობრებო. და წარმოიდგინეთ, შემოდივარ გუშინ Roblox-ზე, ჩემი სახე აღარ მიყენია მე. მივხვდი რომ რაღაცა ხდება და თურმე მერე წაიშალა ყველა ან ჩვეულებრივი სახე და ჩაინაცვლა იმითი. აი ეგეთ ანიმაციურად და შეხედე, ეგეთი სახე დავიყენე მე, ეს არის ჩემი ეგეთი სახის, კლასიკური სახის ანიმაციური ვერსია.